მე ვარ ნია ბოლქვაძე 9 წლის. სწავლობ 22-ე საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობა ცეკვა, ხატვა, წიგნის კითხვა და სიმღერა. აქედან ყველაზე მეტად მეყვარს ცეკვა. 5 წელი ვცეკვავდი ანსამბლ ორიონში. ახლა გადავედი ცეკვის სხვა წრეში. ორიონიდან იმიტომ გამოვედი, რომ მინდოდა უფრო განვითარება. თავიდან ცეკვაში უფრო გამიჭირდა ახალი ელითების სწავლა. ყველაზე უფრო გამიადვილი და ტრიალები. ჩემი საყვარელი ცეკვა არის აფხაზური. ეს სილეთი მიყვარს ყველაზე მეტად. მქონდა ძალიან ბევრი კონცერტი და 4 გასტროლი. ყველაზე კარგად დავამახსოვრდა ანტალიის გასტროლი. იმიტომ რომ კარგად ვიცეკვეთ, გრამპიც ავიღეთ და გავერთით. განსაკუთრებულად მომეწონა საჭველები და აუზები. ჩემი შემდეგი კონცერტი მინდა მქონდეს იტალიაში. მაგ კონცერტზე მინდა მეცვას მუხლებამდე წითელი კავა. უნდა მქონდეს წითელი ქამარი ზოლებიანი. მე ვარ ლამაზი გოგო და მეხდება ლამაზად ჩაცმა. ადრე ბავშვები რაპუნცელს მიზახდნენ, იმიტომ რომ ქერა ვიყავი ცოტათი და ახლა არ ვიცი. ისეთი კარგი გოგო ვარ, რომ მომეხდებოდა ნამდვილი პრინცესობა. მე ასევე მიყვარს ხატვა და ჩემი თვისწავლი. ხატვა დავიწყე, როცა ვიყავი 3 წლის. ზოგიერთი მაშინდელი ნახატი დღემდე მაქვს შენახული. ნახატებს მინდა ვაგროვებ, რომ მოვაწყო გამოფენა. ამ გამოფენაზე დავპატიჟებ ჩემი ოჯახის წევრებს და ჩემ თანაკლასელებს. საპატიო სტუმრად მოვიწვევ ჩემ დამნიგებელ მერი წულუკიძეს. ჩემი სკოლა იმიტომ მიყვარს, რომ ჩემი თანაკლასელები არიან ძალიან მხიარულები, იქ ვერთობით. ყველა ჩვენი სკოლის მოსწავლეებიც ძალიან ერთობიან. ჩემ კლასში ყველაზე ჭკვიანია ნია ვაშაყმაძე. ყველაზე მშვიდია ნიტა. ყველაზე ცელქი არის ბიჭებიდან შეიძლება ცოტნე ქამოდაძე. მე ყველაზე პრანჭია, ლამაზი და მხიარული. ჩემი საყვარელი საგანია ქართული. საყვარელი მასწავლებელია მერი წულუკიძე. იმიტომ არის კარგი მასწავლებელი ჩვენთვის, მხიარულია, ცოტა ბრაზიანიც არის და კეთილი. ძალიან ლამაზია და ზოგჯერ უხდება გაბრაზება. რომ გავიზრდები, მინდა გამოვიდე მოცეკვავი. თუ მოცეკვავი ვერ გამოვალ, მაშინ გამოვალ მხატვარი. ბავშვობაში მინდოდა გამოსულიყავი პრინცესა ელზა. მე მინდა ვიყო ახლა 25 წლის. იმიტომ რომ ვიქნები დასრულებული, ვიყიდე მანქანასაც, ბინასაც და გავერთობი. ხელფასი მექნება 10,500 ლარი. სახლში ვცხოვრობ მე, დედა, მამა, ჩემი ძმა და თუთი ყუში. კიდევ მინდა მყავდეს 2 და 1 ძმა. ჩემი ძმა არის 11 წლის და ქვია ბაჩუკი. ის არის სიმპათიური, ნერვების მომშლელი და ჭკვიანი. ნერვებს მიშლის, როცა ერთ რამეზე ცუდად მომექცევა. მაგალითად, დავალებების დაწერის დროს რო ვეუბნები დამეხმარეთკო, არ მეხმარება. და ნერვები მეშლება. ჩემი აზრით ბაჩუკი რო გაიზრდება, გამოვა ფეხბურთელი. მამიკო არის სიმპათიური, კეთილი, ჭკვიანი და საყვარელი. მე ვარ მამიკოს გოგო. დედიკო არის ლამაზი, ჭკვიანი, მოსიყვარული და კეთილი. კიდევ არის კარგი დიასახლისი. ძალიან მიყვარს დედიკოს გაკეთებული ბურგერი. ისე ჩემი საყვარელი საჭმელია ჩორბა. მე ჯერ არ ვიცი საჭმელების გაკეთება, მაგრამ ვადუღებ გემრიელ ყავას. ისე კარგად ვადუღებ, რომ სვავს დედიკო, მამიკო და მეზობლები. მიყვარს კითხვა და ჩემი საყვარელი წიგნია მაუგლი. ხო, ამიტომ აუცილებელი რომ განათლება მიიღო და იცოდე რა მოხდება მომავალში. მე კითხვა შემაყვარა დედამ და ჩემო მასწავლებელმა მერი წულუკიძე. მე რა მწერალი ვიყო, წიგნს დავწერდი ჩემს თავგადასავალზე. დარწმუნებული ვარ, წინ მელოდება ძალიან კარგი და საინტერესო ცხოვრება. მე მიყვარს მულტფილმების ყურება. ჩემი საყვარელი მულტფილმია ელზა და ანა. დედას უნდა ჯოხი რომ მქონდეს, მოვარჩენდი ჩემს მამიკოს და ყველა ადამიანი იქნებოდა ჯანმრთელი. სამგზავროდ სიამოვნებით წავიდოდი პარიზში. მე ასევე მიყვარს სიმღერა და ვსწავლობ მუსიკალურ სკოლაში. ძირითადად ვსწავლობ ქართულ მხიარულ სიმღერებს. ჩემი საყვარელი სიმღერა არის ანაბანა. ანაბანა, ანაბანა, მამამ შეშამოგვით, ანაბანა, ვისყავს მამა ჩვენისთანა, 200 ლიტრი ალებს, 200 ბოტრიალებს,
ანაბანა მომოშიშა მოგვიტანა ჰე მე გადაწყვეტილი მაქვს ვისწავლო გიტარაზე დაკვრა წინა მონაწილემ დამიტოვა ასეთი შეკითხვა ვისთან ერთად გავფრინდებოდი კოსმოსში მე კოსმოსში გავფრინდებოდი დედიკოსთან შემდეგ მონაწილეს ვუტოვებ ასეთ შეკითხვას რა არის მისი ოცნების საჩუქარი მაგალითად ჩემი ოცნების საჩუქარია ელექტროსკუტერი ყვავილებიდან მე ვგავარ იას რადგან ლამაზი ვარ და ყოველთვის ცისფერი მაცვია ბედნიერება არის დედიკოსთან ერთად მოგზაურობა მამიკოსთან ერთად კოსმოსში გაფრენა და კიდევ ჩემთან კრესელებთან ერთად გართობა მე ვარ ბედნიერი ადამიანი